გარემოს დაცვის სამინისტრო მოსახლეობას მიმართავს. როგორც ცნობილია, საქართველოში აღდგომის წინა ოთხ შაბათს აღინიშნება ეგრეთ წოდებული ჭიაკოკონობა. ქალაქში ინთება კოცონები და საწვავ მასალად ხშირად მეორედი საბურავები გამოიყენება. ამასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის სამინისტრო მოსახლეობას მოუწოდებს: ნუ მიაყენებენ გარემოს ზიანს და ნუ შეუქმნიან საფრთხეს, საკუთარს და სხვის ჯანმრთელობას. როგორც განცხადებაში ანათქვამი, განსაკუთრებით სახიფათოა რეზინის საბურავები, რომელიც უამრავ საშიშ ქიმიურ ნივთიერებას შეიცავს. კანონმდებლობის თანახმად მეორადი საბურავების ღია წესით დაწვა ისჯება და ადმინისტრაციული სამართალდარღვევის შემთხვევაში მოქალაქეს 400-დან 600 ლარამდე ფულადი თანხის გადახდა მოუწევს. მინდა მოსახლეობას მოუწოდოთ ხო ხვალინე დღესთან დაკავშირებით, რათა თავი შეეკავონ კოცონის დანთებისგან, განსაკუთრებით კი საბურავებისა და პლასმასის დაწვისაგან, ვინაიდან ბინძურდება გარემო და საფრთხეს უქმნის ჩვენ ჯანმრთელობას. ასევე მინდა ხო მოსახლეობას, უბრალოდ მშობლებს განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ ბავშვებს. როგორც ვიცით, წინა წლებში არაერთი შემთხვევა ჰქონდა დაზიანებების, სხვადასხვა სახის დამწვრობების.